წითელი ტალღა, რომელიც არსად ჩანს და შუალედური წყევლა, რომელმაც არ იმუშავა. დღეს ცნობილი გახდა, რომ ნევადის შტატის შედეგების მიხედვით დემოკრატებმა სენატზე კონტროლი შეინარჩუნეს. მრავალწლიანი ამერიკული გამოცდილება აჩვენებს, რომ პრეზიდენტის პარტია, როგორც წესი, ამარჩევნებში მარცხდება. კონტროლს კარგავს კონგრესის ერთ ან ორივე პალატაზე. თუმცა ანალიტიკოსები ამბობენ, რომ 8 ნოემბერს გამართულ არჩევნებზე რესპუბლიკელებმა ამ შუალედური წყევლის სათავისოდ გამოყენება ვერ შეძლეს და მოლოდინები მათი იოლი გამარჯვების შესახებ რთულად მართლდება. ერთადერთი წითელი ტალღა, რომელიც ანალიტიკოსებმა დაინახეს, ფლორიდაში იყო. ტრამპისთვის არასახარბიელო გამარჯვება, რომელიც რონ დესანტეს უკავშირდება, რომელიც ტრამპს პენსი კოლად მოიხსენიებს. შესაძლოა დესანტესმა რესპუბლიკურ პარტიაში 2024 წლისთვის საპრეზიდენტო ნომინაციისთვის იბრძოლოს. მოლოდინები და შუალედური არჩევნების შედეგები, მოსალოდნელი გავლენა უკრაინის მიმართ შეერთებული შტატების მხარდაჭერაზე. დეტალებით ამერიკის ხმის ჟურნალისტი საბა გუჯაბიძე ვაშინგტონიდან. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის არცად პალატაში ამ დროისთვის სესიები არ მიმდინარეობს. 8 ნოემბერს გამართული შუალედური არჩევნების შემდეგ როგორ გადანაწილდა პოლიტიკური ძალთა ბალანსი, როგორც წარმომადგენელთა პალატაში, ასევე სენატში ამ დროისთვის უცნობია. სანამ საბოლოო არჩევნების შედეგები ცნობილი გახდება, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამბობს, რომ არსად ჩანს წითელი ტალღა, რომელსაც მედია და ანალიტიკური წრეების წარმომადგენლები არჩევნებამდე პროგნოზირებდნენ. აქვე ჯო ბაიდენი განმარტავს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დემოკრატიის ტესტი არჩევნების დღეს კიდევ ერთხელ ჩააბარა. ამერიკელმა ხალხმა არჩევანი გააკეთა, თუმცა ხმის დათვლის პროცესი ჯერ კიდევ გრძელდება. მოლოდინი წარმომადგენელთა პალატაში რესპუბლიკელთა იოლი გამარჯვების შესახებ რთულად მართლდება. უმრავლესობის შესაქმნელად სულ ცოტა 218 მანდატია საჭირო. ფიქრობ, რეალობა ამგვარია. ხალხი უკმაყოფილოა იმით, თუ როგორ მიდის საქმეები, მაგრამ როდესაც ალტერნატივა განიხილეს და პრეზიდენტმა ბაიდენმა ძალიან კარგად ნათლად აჩვენა, რომ ალტერნატივა მაგა ექსტრემიზმი იყო, ამერიკელმა ხალხმა თქვა. არა, გმადლობთ. შუალედური არჩევნები ერთგვარ რეფერენდუმად აღიქმება, როცა ამერიკელები პრეზიდენტის საქმიანობის პირველ ორ წელს აფასებენ და ხშირ შემთხვევაში საპრეზიდენტო პარტია მარცხდება. ამ ისტორიულ არჩევნებში რესპუბლიკელებს ჰქონდათ ყველა ხელსაყრელი მაჩვენებელი. მათ შორის ჰქონდათ ეგრეთ წოდებული შუალედური წყევლა, რომელიც აჩვენებს, რომ პრეზიდენტის პარტია ასე დროს ჩვეულებრივ მარცხდება. ჩვენ ვნახეთ, რომ ბოლო 15 წელიწადში პრეზიდენტ ბაიდენის რეიტინგი ყველაზე დაბალ ნიშნულზე იყო. ინფლაცია იყო მაღალი, თუმცა რესპუბლიკელებმა ეს შანსი ვერ გამოიყენეს. ეს დემოკრატების გამარჯვება და რესპუბლიკელების მარცხია, მიუხედავად იმისა, რომ ისინი წარმომადგენელთა პალატას დაიკავებენ. როგორც ჩანს, თუ წარმომადგენელთა პალატაზე კონტროლს რესპუბლიკელები მოიპოვებენ, ეს ვიწრო ზღვარზე გავლით მოხდება. კვლავ უცნობია, ვინ გააკონტროლებს სენატს. ახლა აქ 100 მანდატი პარტიებს შორის თანაბრად არის გადანაწილებული და დემოკრატების უმრავლესობას ვიცე-პრეზიდენტი ქმნის. ამ რეალობის შესაცვლელად და უმრავლესობის მოსაპოვებლად რესპუბლიკელების მიზანი ყველა მანდატის შენარჩუნება და დამატებით დემოკრატებისთვის მინიმუმ ერთი ადგილის წართმევა იყო, თუმცა ამ დრომდე მათ ეს ვერ შეძლეს. Of course the senate is რა თქმა უნდა სენატის კონტროლის საკითხი ჯერ კიდევ ღია და შესაძლოა შედეგები დეკემბრამდე ვერც კი გავიგოთ. ანალიტიკოსების ნაწილის თქმით, არჩევნების შედეგებმა აჩვენა, რომ ამერიკელები რადიკალიზმს ხარს არ უჭერენ. მათი თქმით, ამის ილუსტრაცია ისაა, რომ ძირითადად ის რესპუბლიკელი კანდიდატები დამარცხდნენ, ვისაც მხარს დონალდ ტრამპი უჭერდა. ფიქრობ, რესპუბლიკელებისთვის ეს შედეგი მართლაც კანდიდატის ხარისხზე იყო დამოკიდებული. თუ გადავხედავთ ადამიანებს, როგორიცაა ჰერშელ ვოკერი ან დოქტორი ოზი, ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც არ არიან სერიოზული კანდიდატები. ამ მრჩევლებმა ეს შენიშნეს და ისინი ამის გამო დაისაჩნენ. თავარი ის არის, რომ წითელი ტალღა იყო, მაგრამ ის ფლორიდაში დაიწყო და ფლორიდაშივე დაამთავრდა. სწორედ ფლორიდაში იზაიმეს რესპუბლიკელებმა ყველაზე დიდი გამარჯვება, სადაც რონ დესანტესი შტატის გუბერნატორი კიდევ ერთხელ გახდა. ეს კი ანალიტიკოსების შეფასებით დონალდ ტრამპისთვის შესაძლოა ყველაზე დიდი გამოწვევა აღმოჩნდეს. რადგან არსებობს მოლოდინი, რომ დესანტესი 2024 წელს რესპუბლიკური პარტიიდან საპრეზიდენტო ნომინაციისთვის იბრძოლებს.
ამერიკაში შუალედური არჩევნების დროს მთავარ საკითხებს შორის ინფლაცია, აბორტის უფლება და იმიგრაცია იყო. ცალკეული კანდიდატების მხრიდან აქცენტი გაკეთდა საგარეო პოლიტიკაზეც. საგარეო პოლიტიკის საკითხები უფრო მეტად აქტუალური და მნიშვნელოვანი საპრეზიდენტო არჩევნების დროსაა. ეს არჩევნები ამ კუთხით განსხვავებულია. ჩვენ უკვე ყავს ადამიანი, რომელიც ქვეყნის საგარეო პოლიტიკას განსაზღვრავს და ის უკვე განსაზღვრულია. ცალკეული პირების, კანდიდატების თუ მოქმედი კონგრესმენების მიერ უკრაინის დახმარების გადახედვის შესახებ გაკეთებული განცხადებები ანალიტიკოსების აზრით მხარდაჭერით არც საზოგადოებაში და შესაბამისად კონგრესის არცეთ პალატაში არ სარგებლობს. უკრაინის საკითხს ამერიკის კონგრესში ძალიან ბევრი რესპუბლიკელი უჭერს მხარს. ეს არ არის საკითხი, რომელიც ასე დგას. დემოკრატები რესპუბლიკელების ან პირიქით რესპუბლიკელები დემოკრატების წინააღმდეგ. უკრაინის ორპარტიული მხარდაჭერა აქვს. რაც უნახეთ არის ის, რომ ზოგიერთმა კონსერვატორმა კანდიდატმა უკრაინისადმი დახმარება ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ გამოწვევებთან დააკავშირა და ამ საკითხის პოლიტიკური მიზნებისთვის პოლიტიკურ იარაღად გამოყენებას შეეცადა. უკრაინისადმი ამერიკის ორპარტიულ მხარდაჭერას მოწმობს სენატსა და წარმომადგენელთა პალატაში დამტკიცებული საკანონმდებლო ინიციატივები, დოკუმენტები, რომლითაც უკრაინა შეერთებული შტატებისგან მილიარდობით დოლარის ღირებულების სამხედრო და ჰუმანიტარულ დახმარებას იღებს. ამას მოწმობს სენატისა და წარმომადგენელთა პალატის ორპარტიული დელეგაციების ოფიციალური ვიზიტები კიევში და მათ მიერ გაკეთებული განცხადებები. საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით ეს შედეგი იქნება პრეზიდენტ ბაიდენისთვის ერთგვარი სტიმული. შეერთებულ შტატებს ექნება ძლიერი მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. საგარეო კურს ამერიკაში პრეზიდენტი და პრეზიდენტის ადმინისტრაცია განსაზღვრავს. საპრეზიდენტო არჩევნები კი 2024 წელს გაიმართება. არჩევნებისთვის შეიძლება ითქვას, რომ სამზადისი დაწყებულია. ახლა ამერიკის მოსახლეობა დონალდ ტრამპის განცხადების მოლოდინშია. მან შუალედურ არჩევნებამდე რამდენიმე საათით ადრე თქვა, რომ 15 ნოემბერს მნიშვნელოვან განცხადებას გააკეთებს. მედია ელოდება, რომ ტრამპი 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარ კანდიდატურას წამოაყენებს. რაც შეეხება ჯო ბაიდენის გადაწყვეტილებას, ამერიკის 46 პრეზიდენტი ამბობს, რომ საზოგადოებასა და მედიას მიიღებს თუ არა 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას 2023 წელს გააცნობს. ძალიან საინტერესო არჩევნებია, თავისი საინტერესო შედეგები და ალბათ ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, მოახერხებს თუ არა რესპუბლიკური პარტია ტრამპის მძევლობიდან თავის დახსნას და ამ თვალსაზრისით საინტერესო ტენდენციები გამოიკვეთა. კიდევ არის დარჩენილი ერთი შტატი, ჯორჯია. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს მონაცემები ეკრანზე. როდესაც ეს სიუჟეტი მზადდებოდა, მაშინ ნევადის შედეგები ჯერ არ იყო, მაგრამ დღეს უკვე ვიცით, რომ ნევადაშიც დემოკრატებმა მოიპოვეს, ასე ვთქვათ, სენატორის ადგილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯორჯიაში წაგების შემთხვევაშიც კი, რაც ნაკლებად სავარაუდოა, ისინი ინარჩუნებს ნებენ კონტროლს სენატზე, რამდენადაც ვიცე პრეზიდენტის ხმა თანაბარი ხმების რაოდენობის შემთხვევაში გადამწყვეტია გადაწყვეტილებების მიღების დროს.